You have to ბლოგს იყოს გაშვერთ. ეს განახებთ რა გვაქვს? Yeah, რა გვაქვს ჩვენ ჩანტაში? მე მინერია, ეს ეთვალია. აა, მიესალმე ლუკა. მიესალმე. აა. და 20 წამში. და იმას რომ შანელის კაი maybe that's a reach. გამარჯობა, ეს არის ჩემი ლულულემონის ჩანთა, რომელსაც უჭერს ობსესია და ხუთ ფერში მაქვს. პირველ რიგში ჩემი the most prized possession that I have არის ჩემი Canon-ის კამერა. შემდეგი, ჩემი სავარცხელი, ეს არის Crown Affair. აი, მე ის არის? აა, კარგი როა ძალიან კი, ანუ ის ფლადის არ არის, მაგრამ mixed bristles რომელსაც აქვს, ეგ არის ძალიან კაი მისთვის. და ნინი, ხარ წამოიღე. რა, კამერა კი აუცილებლად, აბა რა. სარკე. ეს ისტორი მაგ დაჭიშნო, აა სალფეტი. სალფეტი. საბუნე. ზე ან დამბოში. Band-Aids მობილური. What the hell? აა, ოი, მეთქი ორი აქვს. გამ. ხელის კრემი. გამ? გამაყუჩებელი. ინსულინი. ინსულინი. Lip gloss. Hand sanitizer. More Band-Aid. Perfume. აუ, კაი, ბოდიში, ძალიან ინგლისურზე გადავედი. ლუკა, გიხარია კონცერტზე? მადლობა, მადლობა, მაგრამ ჩვენი დროით ხვალ არის ძმაო. ხაულ ცამენ დაბადების დღეებს ლუკას ხვალ აქვს დაბადების დღე. არა, მე მაკეტაზე ვარ. აა ლუკა კაია. ანუ ხალხო ძალიან გემრიელი ხაჭაპურია. მარიამი აუპატიურებს ხაჭაპურს. ყველი გაგო. დაივარცხლოს, დაივარცხლოს ნახე ეს კამერა. ნახე. What the hell? So good. ხვალ მივდივართ ჯიმში ხალხო. ხვალ ესე იკეტე რა, ნო. ადრე გამწველი არ ვარ. მე თუმცა არავინ არ იცის ხომაზე მივალცავ. სად მაგამის ფული? ცუდად ვარ. ჯოჯონი. მოდი შენ გირა მიოკავს ხედა. მარი ნახე. ვაიმე მარის მოგიხდება მაგაზე ძალიან. გითხარი ეგ ნახე თქო. Oh, why did I born as a man? Right? ედვარდა. Say hi. Yeah, she's in the line. და ხო ჩამოდივართ ლუკას დაბადების დღეზე. Yeah, whatever. ოკეი, ახლა ვიღებ TikToks. მოხწიანი ნიმ. აა, ყველამ გაიგო. გამარჯობა. მეტი არ მინდა დღეს კარგი ფოტოები არ გადამიყოს არავის. შეიძლება ავწიო მთელი მივიოდი, იმიტომ რომ კიდე რა პოსტი დავდო ამ კამერაში. მე. ხალხო მოვედით. ლუკა, ლუკა. Hi. ნინი, ედვარდა, ილია. მარი. შევკვეთეთ, ეს არის Georgia 1918, ეს არის უალკოჰოლო, რადგან ჩემს არ შეიძლება აგვეთეიროთ. მარიმ შევკვეთა ლიჩი მარგარიტა, გასაგება? ლუკა მე ჩემნაირ შევკვეთა, ეს ალკოჰოლით არის? ეს რაღაც ალკოჰოლით არის. Cheers! მუხლის მადლი არ მოკლებია, აქ შენ და აქ შენ ვიჯახი. Translate. Cheers. Don't say in English. Today we speak only English, guys. არ არის ცუდი, მაგრამ ყველასაც მქონია. Let's do cheers. up. But you never give up. And you are one of the sweetest people I know. Aww. Oh my God. Now you. Okay, I love your determination. I think you're one of the most hardworking people that I know. Oh. I love how friendly you are. I think you find common ground with many different people, and that's a really good point. Three things you like about Luca. In English. In English? No, I have to do it in English. ყველაზე მეტად, რომ რა დროც არ უნდა იყოს, რა მომენტიც არ უნდა იყოს, ვიცი რომ შენი იმედი უნდა მქონდეს. სასაფლაო აი. She said, no matter what time, I know you will have my back. And he said, for no reason. He said, I'm not gonna have your back. I'm kidding. The last one. I don't know. Nothing. Like, you kind of pissed me off, not gonna lie. No. Okay. Let me think. Okay, one, you appreciate people and you know how to be a good friend. Two, you are very, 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 very funny and you're like nice to be around because whenever She wants to get the spotlight. It's about me. Why are you recording her? What about me? Oh yeah, me and him. Whenever like you're around, there's not a time that there's like sadness. So with you, it's always fun, and you know how to have people's backs. So I really appreciate that. ახალი პარტია მოვიდა. I'm gonna be more careful. For real, I swear to God. ხალხო ნახეთ რა გოგოშკურები ვართ. ვაუ. რათა ჩვენ ბრუკლინიდან გამოვედით. ისე ვიცი რომ მთელი დღე ვითომ ვიღაცამ ხელი მთქვა, იმიტომ რომ ამ დღეს ასე. რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ლუკას დაბადება. Make a wish, make a wish. ჩაიფიქრე. Glory to Georgia. Fuck Russia. I would go through all this pain. Take a bullet straight through my brain. Yes, I would die for you, baby. But you won't do the same. If my body was on fire, ooh, you watch me burn down in flames. You said you love me, you're the liar, 'cause you're never, ever, ever did. But darling, I still catch a grenade for you. Throw my hand on the blade for you. I jump in front of a train for you. Who says you're not perfect? Who says you're not worth it? Who says you're the only one that's hurting? Trust me, that's the price of beauty. Who says you're not pretty? Who says you're not beautiful? Who says you're not star potential? Who says you're not presidential? Who says you can be in movies? Listen to me, listen to me. Who says you don't pass the test? Who says you can be the best? Who says, would you tell me who said that? Yeah! Who says you're not perfect? Who says you're not worth it? Who says you're the only one that's hurting? Trust me, that's the price of beauty. Who says you're not pretty? Who says you're not beautiful? Who says you're not perfect? Who says you're not worth it? Who says you're the only one that's Okay, we gone. მოწევული წამი წავიდეთ. აჰა. ო, კაი იყო. ახლა მივდივართ ფერიზე. იეი! იეი, მივდივართ ახლა ფერიზე. ლუკა გამოიხატე დედი? კინაცალოს დედიკო. 13, 2 საათია და ახლა მივდივართ სახლში, 1 საათში მივვალთ სახლში დიდალბა თავით. ლუკა ედვარდა. აი. Oh! Guys, what is this? Oh. ფეხები მოიტყავეს ამ ორმა, მე გამიმართლა. აი. არ, Brooklyn არ downtown და Atlantic-ზე გადავჭრევთ. No te puedo mirar. თან უყვარს ვარდისფერი ყვავილებუ, ჩემთვის მახსონო. What? 12 minutes. No. Wait, can I come with you? Can I come with you? ერთად შემოიბარე. Yo, it's $3. $3 არ გადავიხადეთ. ოფს, ჩავილიხე. გავიღარე მეძინება საკმაოდ. მიდლეზე twerk, twerk, twerk. Oh! გაგვასწრო ხალხო მადარებელო. Yeah, right? Yeah, it's Brooklyn, yeah. Oh, ვიღაცა ეს არის. იქ, let's go this. Go, go. ის ბოლო ადამიანი, ვინც ლუკას მიყვება ბოლომდე პარკინგის დასაყენებლად. ერთად ერთხელ წამოვიყოლე და ეხლა უნდა გადამახო. ყოველთვის თავასო, ყოველთვის თავასო, მაგას რა ქნა? რა ქნა? Oh, a lot of people pee on there. მე მოწმინდა. ტაქსი გამოიწვევს რომ ჩვენ ფული ხო არ ჩანაცვლი ჩვენ. არა. მაშინ ხვალ ჩადაჯდა ტელეფონი. არა, ფული და არა. რითი გადავეხატო? ლუკა გადაიხადა ტაქსი. არც მე არ გატაძე ფული. ზაფატენიაც მაშინ ტელეფონი და გადავიხადე. გაფური. დაატერებენ გალა ტელეფონი. გადახდისო რომ მაშინ შევხვდით. მამდე დაიწერო შრომი ორი წამი. I deleted 512 picture. რამდენი? 512. ისი მკვრელი ხარ თუ რა გაცი? And look how many pictures I have from the oh. აუ, იცით. This is ღამის 2 საათი და ახლა. არ მეცინება ვაფშე მიიღე რამდენი მზგინდა. ილა ჩანა მაკლა უნდა გამომიცი. ახლა ვარ სამსახურში და საბერბაჟში შევიმალები. მარიამს ვაუბრები, ლუკა მუშაობს 4-ზე, მე 4-ზე გავდივარ აქედან. მარიამი მოვა და მე რომ წავიდეთ უნდა ნახოთ რაღაც ოთახი მარიამ უნდა იქირაოს. და მერე მივალ სახლში, ალბათ შევჭამთ და მერე წამოვალთ ჯიმში. Update. ნახეთ რა კარგად მაგსახება, წავიდერი ვარ. გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის ბოლო დღე ლუკას მანქანაში, იმიტომ რომ გაყიდა და ეს მანქანა მიდის აფრიკაში. აფრიკა თბილისში რო აფრიკა მანდა. ამ მანქანას რაც აქვს ვიზა ხალხო და ეს მანქანაც მოგზაურობს. ხო და სამწუხაროდ ბოლო ჯერ ვარზივართ ამ მანქანაში. და ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ ამ მანქანაში მოხდა დრამები, მეგობრების გაცნობები, ჩემი ხო ძალიან ცუდად ისმის დარწმუნებული ვარ ხან კონდიციონერის გამო. ყველაფერი მოხდა ამ მანქანაში. ახალი ურთიერთობები დაიწყო ამ მანქანაში, ძველი ურთიერთობები დამთავრდა, ახალი ურთიერთობები დამთავრდა და სახლში მინდა მეძინება. მე რა გადამიღე? მე არ გადავიღე. ახლა ვართ რალფ ლორენის მაღაზიაში და ეს ჩანთა მომეწონა ძალიან, მაგრამ 400 რამდენი ხის 450 ხო? 450. 450. ორი ძალიან ლამაზია. დედა ჩემი მომკლავს. მოვედით ნიმის ეს შენ საყვარელი ადგილია, ხო? სენდვიჩები ვეკიდეთ. ხალხო, შანთა გამეხა ლუკას აჩქრის და ზარ შემოვედით, რომ აგვეღო და ნინი არ მაცის საერთოდ არაფერს, რომ გადავხედო იქ და მომწუზავე რომ ვიყიდო. Good influence. ძალიან ბევრ რაღაცას ყიდულობ. You don't even need that much. Maybe I do. ახლა მივიდივართ Ulta Beauty-ში და 5 წუთში იკეტება. Let's go. ჩვენ ვართ ეგეთი annoying კოსტუმერები, რომლებიც დაკეტების ბოლოში მიდიან. We. We. აი, ნახეცა? კი. Oh my god, ეს vlog-შიც უნდა მოვახვედრო, ნახეთ. Oh. Whoa. Oh, who's this? Who's this pretty lady? Someone taken? Oh. So cute. Gorgeous. Somebody lights me up already. მე გადამიღებ თქო რა ვიუსუღებ. You're my best friend. უნდა დაგვეტოვებინა. 15 საათის შემდეგ გამოვედი და მე ვსკავარ ხალხო გარეთ საშენ ესეც ხუთება ყოველდღე და ვიწურები. და მშია მისამღერო დღეს, რა დღეს ვერ ამჭერ, მაგრამ ძალიან ბევრი დავლია. სამი ყავა დავლიე, ორი მაჩა დავლიე. კი რა ჩემეცინა დღეს სამსახურში. It's okay, მალე გავიდა დრო. ხალხო ძალიან ცხელა დღეს არის ყველაზე მაღალი ტემპერატურა მგონი. ახლა მივიდივართ სახლში. ნუ მე სამსახურში. მე სახლში. ოკეი, ახლა მოვედით ლუკასთან. ლუკას ეინებს თავის ძაღლს, მე ვზივარ ველოდები და სახეზე დავიწვი. ვინც აქეთ ინზე ხართ, ეს სისულელე არ გაკეთოთ, არ გახვიდეთ ოკეანეზე, იმიტომ რომ არ შეიძლება ხალხო, გაგიჩნდებათ კანის კიბო. მე ცოტა ყურში არ მესმის და მაგიტო გავედი და ყველგან ქვეშ შემაყრე, საერთოდ ერთთან მაქვს სახლში როცა და ვიბანავი და მერე მაქვს ფსიქოლოგი. წესი დღეს ნუ წასულიყავი სიდიში, მაგრამ ძალიან მეზარება, ძალიან ცხელა. მერე გადავატანინე დრო. და მერე ონლაინ უთხარი და მერე კიდე გადავატანინე დრო. იმიტომ რომ ჩემ მეგობარს უნდა და ჩემამდე და გადავცვალე. იეი, ესე გამოყვება ჩემი კანი, ჩემზე ცოტა ჩაცხრა. სხვადასხვა ძალიან კომპლექსი მქონდა ეს ბოლო პერიოდი ამის გარეშე რომ გასულიყავი მაგერის გარეშე. მაგრამ წესი გავედი და მე აი მომეხსნა რა და ხა მკიდე საერთოდ. Hi babies, ახლა მივიდივართ ჯიმში. ეს არის ჩემი fit check, შეგიძლია ცისფერი მაისური, ძალიან პროცესობებოდ, ცოტა ვულგარულია, მაგრამ it's okay. დავიკიდოთ. ეს არის ლუკას აჩქარი. რო ვიყიდე მაშინ და მიმაქვს და ჩემი ალოს hair clip მიმაქვს ეს რო გამიწყდეს და დამიკრიბე შეიძლება თავი ჩამოვაშო, იმიტომ რომ თვითონ $50 ხალხო. ოკეი, სანამ ჯიმში წავალ უნდა გავიარო Starbucks-ში, შევუკეთე უკვე ონლაინ. ძალიან ჩახუთულობა. დღეს რომ მოვედით ოკეანედან, მიბანავე ეგრევე, დავწეგი დავიზინე და უნდა წასულიყავი გადაღებაზე და ძალიან არაპროფესიონალურად მომივიდა უბრალოდ მართლა ძალიან აი ძალიან დაღლილი ვიყავი და ჩამეზინა, ახლაც ისე მეზინება უბრალოდ დიდი ხნია ჯიმში არ ყოფილი და დღეს რადგან არ ვმუშაობ. პრინციპი უნდა დავაყერ, ანუ I have to set like clear boundaries for myself, იმიტომ რომ ესე თუ არ წავედი ხშირად, მერე I'm just gonna slacking off და მერე ანუ არ მომეწონება ჩემი ტანი და მერე I'm gonna cry and then ანუ Thank you. You too. Got my Starbucks. მე როგორ მომენატრა ესეთ კი. მოდი შუშს დავუწიოთ, იმიტომ რომ რაც არ მიყვარს რომ მიყურებენ. აი მე უნდა გადავუარე რაღაცას. დედა ვიდეოს თუ უყურებ, უბრალოდ ხომ რომ არაფერს არ გადამეღო. Oh my god, რა ჩემოვედი. აუ ძალიან მინდა რომ ეს რაღაცების შესვლა ჩვეულებრივ ჩემს მაგრამ ძალიან მიტყდება ხანდახან. აი ხანდახან მაგარი მიკიდე, ხანდახან აი I don't care, like I don't give a shit. მაგრამ ხანდახან ძალიან კონსერვატივ ხდები და somebody like cover me. ძალიან ცხელოდა დღეს ახლა. მაიმე. Vibe. I'm overstimulated. ეს გავაკეთე წაგან, ქვევით რო წაფერებს ახლა. აბსოლუტურად დავიუფლები, ამდენ ხანის კარგად არ მივაჯიშე და მე გავდივართ გარეთ ვშოვი. Oh my god, disgusting. ხახო, ვეღარ დავდივარ, აი ცუდად ვარ. კიდევ ვარჯიში ახლა ვაკეთებ smoothies. აი ნახე, დახუჭე თვალი. ჰა. შიგნითაც არის რაღაც. რისია ნახე. ჯიმში. Fancy, ხო ხედავ. შვენიერი ჩანთა მჭირდებოდა. ხო, ვიცი. მადლობ, მადლობ, მადლობ. ძალიან ცხელა. ძალიან. One more Gymshark. ეს რა? Gymshark. რა თქმა უნდა. One more Gymshark. თეთრი თან გიხდება. მოვიდა. ო, რა ციფრია? მე და ჩემი ცხელი მოვა. შენი ცივია? ევარ კაია. ლუკა დაგვიტოვე. რა დაგიტოვე? პლანი. გამარჯობათ მეგობრებო. გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ჩვენ ვართ მაკდონალდსის წინ. მესამე თქვენი სახელები. ეს არის ლიზი, ეს არის დათა, ეს არის მარი. ეს არის მე დღეს 500 ჯერ გადამიყო. და გარეთ წვიმს. კაი ბიჭი, ყველა მასტიანია. სალამი, ვის ვესაუბრები, მომიკალამი. სოსი აფურცლები. ეს უნდა ჩასვა? კი. აი იმასაც ჩამისვა რა გარეთ. მეც ვსო. აუ შენ გაი Bro, you're not invited. რა. თვალები დამიფიქსე.